ვიყოთ ტოლერანტულები და სოლიდარულები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეების მიმართ. ამ განცხადებით ეხმაურებიან დედის დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლები. ისინი იმ პრობლემებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომლებთანაც ყოველდღიურად უწევთ გამკლავება. მშობლების თქმით, საქართველოში ამ მხრივ ბევრი პრობლემაა. განსაკუთრებით შესამჩნევია ეს პრობლემები განათლებისა და ჯანდაცვის სფეროში, თუმცა პრობლემა არსებობს საზოგადოებაშიც. მშობლების განცხადებით, ქვეყანაში ჯერ კიდევ არ არსებობს სრულყოფილი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეებს უფლებებს დაიცავს, მათ შორის არ არის ratifitsirebuli Gaeros konvencia. საქართველოს ოფიციალური მონაცემებით 150000-ზე მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეა. მოუწოდებთ საზოგადოებას იყვნენ ტოლერანტულები და სოლიდარულები ამ თემის მიმართ. სწორედ აქედან მოდის მთავარი პრობლემა და სახელმწიფოს დამოკიდებულებაც, რადგან სახელმწიფოც სწორედ საზოგადოების ნაწილია და ეს ერთმანეთს ქმნის და პრობლემა იმაში, რომ სახელმწიფოს მხრიდანაც არ არსებობს საკანონმდებლო ბაზა, არ არის რატიფიცირებული კონვენცია, რომელიც გაეროს მიერ არის შექმნილი. ძალიან საჭირო და აუცილებელია და გამოსავალიც მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად სახელმწიფო მაიღოს ვალდებულება ამ პირების მომავალზე და იზრუნოს მათი მომავლის გაუმჯობესებისათვის. ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო რამ, როდესაც შენი ოჯახის წევრი ასე თუ ისე განიცდის და არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი